გიორგი გამეზარდაშვილი 19 წლის ჭიათურიდან კულინარიის კურსის მონაწილე. ამ კურსის შესახებ გავიგე მეგობრიდან, შევავსე განცხადება და შემდეგ გავიარე კურსი. ბავშვობიდან ვიყავი დაინტერესებული ამ სფეროთი და მინდოდა ცოდნის შეძენა და აჭარა ჯგუფმა მომცა შესაძლებლობა იმის, რომ ეს ცოდნა უფრო გამეღვივებინა. კულინარიის სფეროში ვისწავლე ცხელი კერძების გაკეთება, ასევე ხაჭაპურებისა და ცომთან ურთიერთობა და ხორცის დამუშავება. ამ მიმართულებით მინდა რომ ჩემი ცოდნა უფრო გავაღმავო და შემდგომ არ არის გამორიცხული რომ ჩემი საკუთარი რესტორანიც გავხსნო. მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ მსგავს პროექტებში მიიღონ მონაწილეობა, თუ აინტერესებთ ეს სფერო, აჭარა ჯგუფი მათ მისცემთ საშუალებას და დაეხმარებათ ამ ცოდნის გამოყენებაში.